მთიები ერთ-ერთია იმ კერძო სკოლებს შორის, რომლებიც დისტანციურ სწავლებაზე გადავიდნენ. გაკვეთილები დილიდან ცხრილის მიხედვით ტარდება და პედაგოგები ახალ მასალას ონლაინ რეჟიმში ხსნიან. დისტანციურად ხდება დავალებების შემოწმება და მოსწავლეების გამოკითხვაც. სამი დღის განმავლობაში ახალი თემატური გეგმები შედგა, შედგა ახალი გაკვეთილის სისტემა და რა თქმა უნდა ყველაზე დიდი მხარდაჭერა ჩვენ ვისიც გვჭირდებოდა მოსწავლეებთან ერთად, ეს იყვნენ მშობლები. დისტანციურ სწავლებაზე გადავიდა სხვა კერძო სკოლებიც. Სასწავლო პროცესი საკმაოდ ხალისიანად მიმდინარეობს.